ჩემი მეგობრის ალჯომეინ სტერლინგის მიმართ მადლიერებას გრძნობ და დღეს უთხარი, რომ ბონუსს შუაზე გავყოფდი და ნახევარს მას მივცემდი. ეს ჩემი საქორწინო საჩუქარი იქნება. Let's go, brother. That will be my wedding gift. But I will never თუმცა შენს ამაქს ვერასოდეს გადავიხდი. შენ ჩინებული ადამიანი ხარ. ამ კემპში ჩემი მეგობარი ალჯომეინ სტერლინგი ძალიან დამეხმარა. მას ბრძოლა არ აქვს ჩანიშნული, ის ქორწინდება. ახლა სპარინგი დიდად არ სიამონებს, მაგრამ კვირაში სამჯერ მესპარინგებოდა და სტრაიკინგში ორჯერ უკეთესი იყო, ვიდრე შონ ომალი. Times better than Sean O'Malley. Striking. He was მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვის ტეიქდაუნის შესრულებას არ ცდილობდა და ზოგადად ეს ამტკიცებს, რომ ყოველთვის საუკეთესო მებრძოლი არიგებს. Proves again that not ომალის ალჯოსთან ძალიან გაუმართლა. O'Malley ჩემი მეგობრის ალჯომეინ სტერლინგის მიმართ მადლიერებას გრძნობ და დღეს უთხარი, რომ ბონუსს შუაზე გავყოფდი და ნახევარს მას მივცემდი. ეს ჩემი საქორწინო საჩუქარი იქნება. Let's go, brother. That will be my wedding gift. But I will never თუმცა შენს ამაქს ვერასოდეს გადავიხდი. შენ ჩინებული ადამიანი ხარ.